ოლიგარქის მიერ მიტაცებული ქვეყანა და გაზრდილი ელიტური კორუფცია, რა შეხედავს გამოსავალს ფადი ასლი. პოლიტიკური პარტიების პასუხი თეატოლუკიანს და ოპოზიციის პოლიტიკური გეგმები მთავარში 6-ზე. საუმჯდობის ეთერშია მთავარი 6-ზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. მთავარმა მოიპოვა კადრები, რომლის გასაჯაროებისაც ხელისუფლებას ყველაზე მეტად ეშინოდა. 9 საათზე მზის სინათლეს იხილავს ვიდეო მასალა, სადაც ჩანს სისტემური დანაშაულის მთელი კასკადი. მასალა, რომელიც გადამალული იყო და ამ კადრებით ჩვენი სახელმწიფოს მმართველები ერთმანეთს აშანტაჟებდნენ. კადრები, რომელსაც ახლა თქვენ ეთერში ხედავთ, მხოლოდ ნაწილია იმ გამაოგნებელი ვიდეო მასალიდან, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა მაკა ჩიხლაძე მოიპოვა. ზუსტად 9 საათზე საქმე, რომელზეც გამოძიება ფორმალურად არის დაწყებული და წესით შინაგან საქმეთა სამინისტროში დიდი წმენდის საფუძველი უნდა გახდეს. ჩვენს ხელშია არა მხოლოდ კადრები, არამედ დოკუმენტები, რომლითაც დასტურდება, რომ სისტემურ დანაშაულზე ყველა სახელმწიფო უწყება საქმის კურსში იყო, თუმცა ამ ამბავს მალავდა. ვინ არიან მაღალჩინოსნები, რომლის ოჯახის წევრებიც ამ კადრებში ფიგურირებენ, ამას თქვენ 9 საათზე გაიგებთ. არა გაკუპლება პოლიციასთან, არ გაქვს. ეგეთ გამოწერე. გამოწერე. კაჩაღი ვარ და დედის წყნელი ვარ პლანეტის. დაწერე ეგეთ. პლანეტას უკრავსო დედა. ხელი მომეწი, დაიცა არა. ვიტო არ ვარ წინი. ხელი მომეწი უმეჯალავები. უმეჯალავები მეთქი რა. ვისი ძმაც გინა ისიყავ. მაიმე არ დაგინდობთ, თქვენ რას გიზავთ, იცი? თქვენ რას გიზავთ, იცი ბიჭო, პოლიცია კი არა. იცი ვინა ვარ? არ ვიცი. აი შენაერებს ფორმას ვხდი მე. აი ეგედა სახში უნდა დაჯდე შენ, საერთოდ. აი შენაერი მე თუ ფორმას გავხდის დიდი სიამოვნებით დავჯდები. კი ბატონო, აი და განახე. დღის სხვა მთავარი თემები საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ბათუმის კლინიკა უკვე დატოვა. ილია მეორის მედიკოსებთან ვიზიტი სულ 9 საათს გაგრძელდა. ექიმების თქმით, მას ტკივილები ჰქონდა წელის არეში, თუმცა მას ჩაუტარდა ყველა კვლევა, თუმცა სერიოზული არაფერია. პატრიარქის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და ის მკურნალობას უკვე სახლში განაგრძობს. არ გახვიდე. ის უწმინდესობას ცოტა წელის ტკივილები ჰქონდა და დასვენების პერიოდში რაღაც შეაწუხა წელის ტკივილმა. ხოვა კონსულტაცია, მივედით, გუშინ გავსინჯე, ნახე, თუნდა საჭიროება მოითხოვა დამატებით გამოკვლევების ჩატარება, გადაუვეთ წელის მალების მაგნიტური ტომოგრაფია, არაფერი საგანგაშო არ არის. პატარა სპონდილოზი აქვს, ასაკობრივი ცვლილებები აქვს, ამის გამო წირვის დროს, დიდხანსფეხზე დგომის დროს წელის ტკივილი აწუხებს. აქედან გამომდინარე ვნახეთ რაიმე არ იყოს საგანგაშო. ყველაფერი ნორმალურად არის, განსაკუთრებული საშიშროება არაფერი არ არის. შესაბამისი რეკომენდაციები მივეცით, ყველაფერი დაუნიშნეთ. ხმაური და დაპირისპირება იყო ხორავას ქუჩის საქმეზე ბრალდებულ მიხეილ კალანდიას პროცესზე. დავით სარალიძის მკვლობის საქმეზე სასამართლოს ჩვენება დღეს პროკურატურის ყოფილი მაღალჩინოსნის მირზა სუბელიანის შვილმა მისცა. მან ღიად პირველად ისაუბრა ეგრეთ წოდებული საპირფარეშოს ეპიზოდზე და მოყვა რა მოხდა 2017 წლის 1 დეკემბერს და რა იყო წინაპირობა იმ სისხლიანი დაპირისპირებისა, რომელსაც 2 არასრულწლოვანი ემსხვერპლა. სწორედ მის ამ ჩვენებას მოყვა ზაზა სარალიძის გაღიზიანება, მოკლული დავით სარალიძის მამამ სხდომათა დარბაზი დატოვა, რის შემდეგაც ხმაური უკვე დარბაზ გარეთ გაგრძელდა. სარალიძის შეურაცხყოფელ განცხადებებს აგრესია კალანდიების ოჯახის მხრიდან მოყვა. ჩვენ რა ვთქვი, მარტო უნდა მოსულიყო მიხეილ კალანდია შენი წარმოდგენით თუ სხვა პირებთან ერთად უნდა გამოცხადებულიყო, როგორი შეთანხმება იყო შენსა და შენ ზეიდაშვილის შორის? შეთანხმება. საკუთარი მოჩერდე ჩვენება. განაჩენი შემიძლია ყველაფერს ნახონ. ხორვატიის დედა მქამე უბრალოდ ეს კაცი ნამდვილად შეცდომაში ყავს შეყვანილი.
მაგიდან ხურვაჭარე რო უძახე, სულს თავისუფლის სულს ყიდის ყოველდღე. ჩვეულებრივი პროვოკაცია იყო სარალის თამხლები პირის მიერ, რომელმაც მამაჩემს ვთქვათ, გამოდი შენ ერთი გარეთო და ეხლა რომელი ადამიანი მოითმენდა, მით უმეტეს ამდენი ხანია შეურაცხყოფას ვითმენთ, ხმას არ ვიღებთ და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენად თავმოყარეობა არ გვაქვს, უბრალოდ პატივს ვცემდით ამდენი ხანი გარდაცვლილების სულებს და არაფერს არ ვიძახით, 2 წელი კალანდრიები ჩუმად ვიყავით და გადაგვიარა ყველამ თავზე და ამას ყველაფერს უკვე ბოლო მოიღო რა. ყველა ის ადამიანი, ვინც ნებისმიერი სახით ჩვენი ოჯახის წინაშე დამნაშავე იყო, ყველა აგებს პასუხს. ეს არის მაღალჩინოსნები იქნებიან, ესენი გამომძიებლები იქნებიან, უბრალოდ მოწმეები იქნებიან, რომლებიც იტყუებიან და ცრუ ჩვენებს იძლევიან ჩემი ძმის წინააღმდეგ, არა აქვს მნიშვნელობა. საქმის ერთ-ერთმა მთავარმა მოწმემ მირზა სუბელიანის შვილმა პირველად მისცა ღია ჩვენება სასამართლოს. ალექსანდრე სუბელიანი დეტალურად ყვება რა მოხდა 51 სკოლის საპირფარეშოში, როგორ დაიწყო მოზარდებს შორის დაპირისპირება და ვინ მონაწილეობდა მასში. ის ამბობს, რომ დავით სარალიძეს ჯანაშიასთან ერთად დანას გუგა ბარბაქაძეც ურტყამდა. დაჩემ გაისროლა იარაღი, მიუხედავად ჩემი თხოვნისა, ისინი მართულებით უბრალოდ ისროლა და მე ვთხოვე, რომ და მე გავიდით, მე და დაჩი უკვე ცალკე სასაუბროდ. და კითხა ესეთი რაღაც, რომ ხო გთხოვე არ ისროლ და რატო ისროლებო და მაგან მიმართა, რომ შენთვის რა მნიშვნელობა აქვს, ხო არ გვისურვეთ თქვენთვის, რომ უბრალოდ ისროლებთ. მაგის მერე ჩვენ უბრალოდ ხელი ჩამოვართვით და მე და დაჩი. ხოლო ჩოგოვაძიები ყველა ეხლა რას აკეთებენ? აი ამ დროს ჩვენ გავედით მე და დაჩი სასაუბროთ, თემო და დათა ცალკე წავიდნენ სასაუბროთ მეორე სართულიდან ჩამოდის თემა და მიყვება, რომ მე საუბრაო დათავ და გითხრა, რომ სკოლის მერე გნახავო შეფუდებიო. ვეუბნები, რომ კარგი არ ნერვიულო მეთქი, მიკას ხო იცნობ მეთქი, ჩემი დეიდაშვილი როა თქო, კი ვიცნობო და მიკა მეგობრობს, ამას მეგობრებთან მეთქი და დაურეკავ, ეხლა ვეტყვი, რომ მოვიდეს სკოლის მერე თქო. ვიდეო და საუბარი ხო შერიგებისკენ ფაქტობრივად ხო შევიდით კიდევაც. რა დროსაც დათო სარალიძე, მაგ დროს უკვე რაღაცა არ მოიწონა და გამოვიდა და დაიწყო რაღაც თქვენ როგორ გინათ ისე საუბრობთო, ყვირილი უზრდელობაო და რეებს არ ვლაპარაკობთ და ისეთი მსგავს უხეში ტონით დაიწყო საუბარი. და რაზეც გიორგი ჯანაშიამ ხელი მიაგო ხარზე და გამოვიდა არ ისეთი სერიოზული არაფერი არ არის, ჯობია შერიგებაო, რაღაც მსგავს ფრაზა უთხარ, კონკრეტულად არ მოსს მართლა გამოვიდა, ამდენი ხანი გავიდა და ერთი ის მახსოვს, რომ ის ხელის დადებაც არ მოიწონა და ხელი აუწყა, დაუწყო გინევა. სარალიძეს ჯანაშიას ხელი თუ ისეხები უყურებდა და აგინებდა. მაგას სიგარეტს ეწევა და ის სიგარეტიც ეშო. შეურაცხყოფა არ მოიწმინდა გიორგიმ და დაარტყა მის სარალიძეს და მაგაზე უკვე არტყა ჭკუა. უშუალო ჭკუები იყო სარალიძესა და გიორგის შორის. მას მოგჯენილი ყავდა გიორგი, რის დროსაც რა დროსაც გიორგიმ მოიბუტანა და მას დაარტყა რამდენჯერმე თუ ერთხელ, ეგეც არ ვიცი ზუსტად და დაარტყა. კიდე ეს შენ არ დაგინახავს ოღონდ როგორც არ დაგუნებია. ის რა აზრიც პირადად მე გამოჩნია ყველა იმ ფაქტების შეჯერებით, რაც მომისმენია და რაც ვიცი. ასევე ბარბაქაძე's მე პირადად დარწმუნებული ვარ, პირადად ხას არ ვარ დარწმუნებული ვარ, რომ მასაც არ გამოყენებული დანა სარალიძის მიმართებაში და მენაბდეზეს და შეჭმა რა რამდენად რეალურია არ ვიცი და მაგაზე მე პირადად ვერ ვიცი. ქვეყნის მთავარი პრობლემა ოლიგარქია, რომელმაც ქვეყანა მიიტაცა. საერთაშორისო სავაჭრო პალატის ხელმძღვანელი Transparency International-ის ანგარის გამოეხმაურა, რომელმაც კორუფციის აღქმის ინდექსი გამოიკვლია. ფადი ასლი ამბობს, რომ ქვეყნის ყველა ინსტიტუცია ივანიშვილის მხრიდან კონტროლდება და ერთადერთი გამოსავალი ოლიგარქის ხელისუფლებიდან წასვლა. ნინო სამყურაშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. დეტალებით ნინო გისმენთ. ყველა ინსტიტუციას ქვეყანაში აქვს სერიოზული პრობლემა და ეს სერიოზული პრობლემები ინსტიტუციებს შეუქმნა ბიძინა ივანიშვილმა. ასეთი განცხადება გააკეთა დღეს ფადი ასლიმ. ფადი ასლი საერთაშორისო სავაჭრო პალატის ხელმძღვანელი ამბობს, რომ პრობლემები, რომელიც ბოლო 8 წლის განმავლობაში შეიქმნა იმიტომ, რომ ქვეყანაში არის არაფორმალური მმართველობა და რომ ბიძინა ივანიშვილის გარდა ვერც ერთი ინსტიტუცია გადაწყვეტილებას ვერ იღებს. შესაბამისად, ყველა ეს მონაცემები შემდეგ უკვე საერთაშორისო ანგარიჩებშიც აისახება.
რეალური პრობლემა საქართველოსთვის არის ბიძინა ივანიშვილი. ის არის პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე, არის საქართველოს პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე, გენერალური პროკურორი და უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეც. ეს არის პრობლემა. ივანიშვილმა დაანგრია საქართველოში ყველა ინსტიტუცია. არაფერი არ მუშაობს იმის გამო, რომ ის წყვეტს ყველაფერს. დიახ, მან სრულად მოახდინა სახელმწიფოს მიტაცება. ინსტიტუტები სრულად უფუნქციო გახდა. ვერავინ ვერ მიიღებს გადაწყვეტილებას ისე თუ ამას ბიძინა ივანიშვილი არ დაეთანხმება. გამოსავალი არის ივანიშვილის წასვლაში. ის 8 წელია ხელისუფლებაშია და ქვეყანა ყველა ინდექსით უკან მიდის. 8 წლის განმავლობაში ქვეყანამ დაკარგა უნიკალური შესაძლებლობა წინსვლის. და როგორ ფიქრობთ, მისი მეორე ვადით ყოფნის 9 თვეში გახდება დემოკრატიის შუქურა? ერთადერთი გამოსავალი არჩევნებია, რომ მთავრობა წავიდეს და ივანიშვილმა ძალაუფლება დათმოს. პარლამენტო უმრავლესობა კი თავს იმართლებს და ისინი ამბობენ, რომ ეს ანგარიში, რომელიც წარდგენილი არის დღეს საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს არა უკაცრავად გენერალური სამდივნოს მხრიდან, ბერლინის ოფისის მხრიდან, ეს არის შეცდომაში არიან ისინი შეყვანილი და სწორედ ამიტომ არის, რომ ასეთი ანგარიშია დღეს მათი მხრიდან წარდგენილი. რა თქმა უნდა, უმრავლესობამ დღეს იერიში მიიტანა გამჭირვალობა საქართველოს თბილისის ოფისზე და მან თქვეს, რომ ის რომ სახელმწიფო მიტაცება არის ნახსენები ამ ანგარიში, ეს ყველაფერი პირდაპირ დაასახელეს, რომ არის ეკა გიგაურის დამსახურება და სურვილი. მონაცემები არის წინააღმდეგობრივი, იმიტომ რომ ერთი მხრივ საქართველო არის გამოკვეთილი როგორც აშკარა ლიდერი ანტიკორუფციული თვალსაზრისით, გამოკვეთილი ლიდერი რეგიონში და ჩვენ ვუსწრებთ ევროკავშირის წევრ ქვეყნებსაც კი და ამასთან ერთად არის გამოყენებული ის ტერმინი, რომელიც მიაწოდა ეკა გიგაურმა თავის ბერლინის ოფისს, ეს არის სახელმწიფოს მიტაცება, თავის თავს ეწინააღმდეგება რეალურად ეს კვლევა. ღიმილის მონგრელი ტერმინები არის გამოყენებული. ხო, ერთი მეორეს არ შეესაბამება, ჩვენ გვაქვს ფუნდამენტური პროგრესი ამ კუთხით, კორუფციის თვალსაზრისითაც, ანტიკორუფციული თვალსაზრისითაც 2012 წელთან შედარებით, ამას აჩვენებს ბევრი კვლევა. არ არის ეს მარტო საერთაშორისო გამჭირვალობის კვლევა, ეს კვლევაც აჩვენებს და სხვა კვლევებიც ამ რეალობას ვერ გაიხსნენ, თუმცა შემდეგ ჩაწერეს ის ტერმინი, რომელიც ძალიან მოწონს ეკა გიგაურს. ჩვენ ვრჩებით რეგიონის ლიდერად, ჩვენ ვრჩებით აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის ქვეყნებს შორის ლიდერად პირველ პოზიციაზე და შესაბამისად წლიდან წლამდე მინიმალისტური ცვლილებები გავლენას ვერ მოახდენს ზოგადად იმ რეფორმების განხორციელებაზე, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ. მთავარია, რომ ჩვენ ვართ რეგიონის ლიდერი, ცენტრალური ევროპის და აზიის ქვეყნებს შორის ლიდერი და შესაბამისად ჩვენ ვატარებთ რეფორმებს, რომლითაც 2012 წელთან შედარებით ეს აღქმის ინდექსი არის გაუმჯობესებული 62, როდესაც იყო 2012 წლამდე, დღეს არის 56. სოფლიოში კორუფციის აღქმის ინდექსის კუთხით ანგარიში დღეს გამოაქვეყნა Transparency International-მა 180 ქვეყანა არის ამ ანგარიში მოხვედრილი და მათ შორის საქართველოსთან მიმართებაში პირდაპირ წერია ის, რომ დღეს ქვეყნის მთავარი პრობლემა არის სახელმწიფოს მიტაცება და პრობლემა არის ასევე ის, რომ საქართველოში ხდება ძალაუფლების კონცენტრაცია. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. არაფორმალური მმართველობა, სახელმწიფოს მიტაცება, ძალაუფლების კონცენტრაცია ქვეყნისთვის ისევ მთავარ გამოწვევად რჩება. ამის შესახებ გავლენიანი საერთაშორისო ორგანიზაციის Transparency International-ის ანგარიშია ნათქვამი, რომელმაც კორუფციის აღქმის ინდექსის კვლევა გამოაქვეყნა. კორუფციის აღქმის ინდექსის საქართველოში ვითარება შარშანდელთან შედარებით 2 პუნქტით გაუარესებულია. საქართველო ერთ-ერთი ქვეყანაა რეგიონში, რომელსაც რეიტინგი შეუმცირეს. 180 ქვეყანას შორის ის 54 ადგილზეა. გამჭირვალობა საქართველოს ოფისში აცხადება, რომ არაფორმალური მმართველობა და ერთი ადამიანის ხელში დიდი ძალაუფლება ქვეყნის განვითარებას სერიოზულ პრობლემებს უქმნის. პრობლემად რჩება სასამართლო სისტემაში ჩარევა, თავდასხმა განსხვავებული აზრის მქონე სამოქალაქო აქტივისტებსა და პოლიტიკოსებზე. არასამთავრობო ორგანიზაციაში სპეციალური სამსახურის შექმნის აუცილებლობაზე საუბრობენ, რომელიც ქვეყანაში კორუფციის შემცირებაზე იმუშავებს.
ჩვენმა ორგანიზაციამ პირველად ტერმინი სახელმწიფოს მიტაცება გამოიყენა ჯერ კიდევ საპრეზიდენტო არჩევნების დროს. მაშინ ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ არსებობს ნიშნები სახელმწიფოს მიტაცების, თუმცა ახლა უკვე ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს იმისა, რომ პირდაპირ ვთქვათ, რომ ეს პროცესი ძალიან ეფექტურად მიმდინარეობს. ჩვენ ვხედავთ, რა პროცესები მიმდინარეობს დამოუკიდებელი ინსტიტუტების გაძლიერების თვალსაზრისით. აქ ვხედავთ, რომ ფაქტიურად ნაბიჯები კონკრეტული გადადგმული არ არის. ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ინსტიტუტები ფაქტიურად დამოუკიდებლები არ არის. ვხედავთ, რა ხდება სასამართლოში, სამართალდამცავ უწყებებში. ბევრი კითხვები გვაქვს სხვადასხვა გამოძიებებთან დაკავშირებით, სადაც პოლიტიკური მოტივაციები იკვეთება. ვხედავთ, რომ თავდასხმის ობიექტები არიან როგორც სამოქალაქო აქტივისტები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ჩვენ ქვეყანაში არის არაფორმალური მმართველობა, სახელმწიფოს მიტაცება, რომელიც წარმოადგენს მაღალი დონის კორუფციის ერთ-ერთ ყველაზე, ასე ვთქვათ, წინწასულ ფორმას, ყველაზე ცუდ ფორმას, როდესაც რეალურად სახელმწიფო ინსტიტუტები ვერ უზრუნველყოფენ იმას, რაც კანონმდებლობით აქვთ მათ. ჩვენ არ გვაქვს ერთი კონკრეტული უწყება, რომელიც ეფექტურად შეძლებდა პასუხი გასცეს იმ კორუფციულ, მაღალი დონის კორუფციის გამოწვევებს, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არის. ამიტომ ჩვენ ვსაუბრობთ ცალკე დამოუკიდებელი უწყების შექმნაზე, შექმნის აუცილებლობაზე, რომელიც სწორედ მაღალი დონის კორუფციის საკითხებით იქნება დაკავებული. ადგილი არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანია ქულა. ქულა, როგორც მოგახსენეთ, არის 56, 100 შესაძლებელი ქულიდან, მარტივად რომ ვთქვათ, ჩვენთვის ნაცნობი სასკოლო სისტემით ეს არის 3-იანი, შეიძლება 3-იანი მინუსით, ასე ვთქვათ. კარგია, რომ რეგიონში პირველ ადგილზე ვართ, მაგრამ ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცუდი რეგიონი, რომელიც გამოირჩევა ზოგადად კორუფციის მაღალი დონით. ბოლო დროს გახშირებული კვლევები და რეიტინგები არის სარკე ქვეყანაში არსებული უმძიმესი ვითარების ოპოზიციის შეფასებით ის, რომ ქვეყანაში არაფორმალური მმართველობა და მიტაცებულია სახელმწიფო და ამაზე უკვე პარტნიორები საუბრობენ, ღიად საბოლოოდ ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებაზე აისახება. ქვეყანაში არ არსებობს სახელმწიფო, ეს არის ამ ინდექსის ერთ-ერთი მახასიათებელი, როდესაც ამბობენ, რომ ქვეყანა მიტაცებულია და საკონსტიტუციო ინსტიტუტები არ ფუნქციონირებენ კანონის შესაბამისად და არაფორმალური მმართველი მოაჯდა ფაქტობრივად ქვეყანას. ასეთ ვითარებაში შეუძლებელია, რომ სიღარიბე დაეძლიოს და ეკონომიკა განვითარდეს, მაგრამ კორუფცია ეს ნიშნავს პრივილეგირებული ადამიანებისათვის სიმდიდრის დაგროვებას. კორუფცია ნიშნავს ქვეყნის განვითარებლობას. დღეს რეალურად გვაქვს ელიტარული კორუფციის სრული ნიშნები ქვეყანაში, ასევე პოლიტიკური კორუფციის ნიშნები, სწორედ ამაზე ვიბარებთ ერთ-ერთი საკითხი, რაც არის ფინანსთა მინისტრს და ასევე სხვა მთავრობის წევრებსაც აუცილებლად დავიბარებთ ამ საკითხებზე და ბუნებრივია, რომ ეს იქნება ასახული რეიტინგებში და აგერ ფაქტიც არის, რომ აგერ გამოქვეყნებულ რეიტინგებში ნაჩვენებია, რომ კორუფციის ინდექსთან მიმართებაში ვართ უკან დაწეული. ამ ქვეყანაში უკვე კორუფციის გარდა იმდენად წარმოუდგენელი რაღაცა ხდება ცივილიზებული სამყაროს, რომ ის ეთყობა არც დასკვნებში არ აისახება. ბიუჯეტის პირდაპირ ძარცვა ხდება ყალბის აბუთებით. ესეთი რამე იმდენად წარმოუდგენელია 21 საუკუნისთვის, რომ ალბათ ეს შეიძლება ამ საუკუნის აღწერაში ვერც მოხდეს. ამ ნაწილში სრული ინფორმაცია ნამდვილად არ აქვთ იმ ორგანიზაციებს, რომლებიც აფასებენ თორე 3 პუნქტით კი არა, 23 პუნქტით დავიწევდით უკან. რატომ საუბრობს ოცნება ულტიმატუმის ენით? თეა წულუკიანის მკაცრი ტონის ახსნა და განეიტრალება დღეს პარლამენტის ყოფილმა თავმჯდომარემ სცადა. ირაკლი კობახიძემ მძაფრ რიტორიკაში თავად ოპოზიცია დაადანაშაულა და თქვა, რომ არ სურს ოპოზიციას უწოდოს კლოუნადა. რუსტან ჯაბანიშვილი განაგრძობს საუბარს თემაზე. რუსტან, გისმენთ. ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი დღეს ცდილობდა, რომ ერთგვარად შეერბილებინა თეა წულუკიანის მიერ გაკეთებული განცხადება. ირაკლი კობახიძე ამტკიცებს, რომ იუსტიციის მინისტრს ულტიმატუმი არ წაუყენებია ოპოზიციისთვის და რომ მან მხოლოდ არსებული რეალობა ობიექტურად შეაფასა. ირაკლი კობახიძემ ოპოზიციის წარმომადგენლებს მათი ქმედებების და განცხადებების გამო დღეს კლოუნებიც უწოდა, თუმცა კონკრეტულად რომელ მათგანს გულისხმობდა ირაკლი კობახიძემ აღარ დააკონკრეტა. მან მხოლოდ ის თქვა, რომ ოპოზიცია არ არის დღეს იმ მდგომარეობაში და არ აქვს საზოგადოების ისეთი მხარდაჭერა, რომ მათ შეეძლოთ ულტიმატუმების ენით საუბარი, ან მიუთითებდნენ ხელისუფლებას, რა გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს, თუნდაც საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. მმართველი გუნდის ამ ძალიან ხისტი პოზიციის მიუხედავად ოპოზიციაში ამბობენ, რომ მათი გეგმები არ იცვლება, ისინი გააგრძელებენ ჩვეული გეგმით მოქმედებას, მათ შორის ისინი მოიაზრებენ საპროტესტო აქციებსაც.
ეს არ არის ულტიმატუმი, მან თქვა ის რაც არის რეალობა, ხო? ან წამოვლენ შემოთავაზებაზე, რაც არის რაციონალური, ან წინააღმდეგ შემთხვევაში დარჩება ის სისტემა, რომელიც დღეს მოქმედებს. ანუ ფაქტობრივი მოცემულობა, რაც ყურადღება გაამახვილა თეატროლოგიანმა, ჩვენ ვცდილობთ რომ არ უწოდოთ კლოუნები ჩვენს ოპონენტებს. მაგალითად ვის? არ აქვს ამას მნიშვნელობა, თქვენ ხედავთ რომ რიტორიკა ოპოზიციის მხრიდან არის ძალიან მზაფრი, ზედმეტად მზაფრი და მათ არ აქვთ ახლა ის მდგომარეობა, რომ ასეთი რიტორიკით ისაუბრონ. ეს ქვეყანას დააბრუნებს ისეთ ძალიან მძიმე წარსულში, საიდანაც გამოსავალს ვერაფრით ვერ იპოვის ხელისუფლება. ამიტომ თუ ვინმე დღეს იმაზე ფიქრობს, რომ არა მხოლოდ ეს ანაპირები არ შეასრულოს, რაც ქართული ოცნების ლიდერმა მისცა ხალხს, არამედ 2024 წელსაც კონსტიტუციური ჩანაწერი შეცვალოს, ეს შეუძლებელი ამოცანაა და ეს უბრალოდ არის ძიდი უგუნურება, არ გამოვა უბრალოდ ამაზე არც ფიქრი და არც ოცნება, ამიტომ უმჯობესი იქნება გააცნობიეროს დღეს ხელისუფლებამ, რამდენად რთულია მის წინაშე არსებული დღეს ამოცანა და რამდენად გაბრაზებულია დღეს ხალხი. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომლებიც მუდმივად აკვირდებიან ხოლმე არჩევნებს და ხელისუფლებას და ძალიან ხშირად მოუწოდებენ შეცვალონ საარჩევნო სისტემა და უფრო დემოკრატიული მოდელით ჩაატარონ მომავალი არჩევნები, ამბობენ, რომ შემაშფოთებელია თეატროლოგიანის განცხადება, რომელიც ფაქტობრივად ულტიმატუმს უყენებს ოპოზიციას და ამბობს, რომ ოპოზიციამ უნდა მიიღოს ის წინადადებები და ის პირობები, რომელსაც ხელისუფლებას თავაზობს, იმის მიუხედავად არის თუ არა ეს გადაწყვეტილებები ქვეყნის ინტერესებში და დემოკრატიული. მესამე სექტორში ამბობენ იმასაც, რომ ხელისუფლება ცდილობს დააშანტაჟოს საზოგადოებაც, ვინაიდან მას თავაზობს ბევრად უარეს მოდელს, ვიდრე ეხლა არის წარმოდგენილი ხელისუფლების მხრიდან და ფაქტობრივად იმას ეუბნება საკუთარ მოქალაქეებს, რომ თუ ისინი არ დათანხმდებიან იმ ვერსიას, რომელიც ეხლა არის წარმოდგენილი ხელისუფლების მხრიდან, შემდეგ წლებში საქართველოს მოსახლეობას ბევრად უფრო უარესი და არადემოკრატიული მოდელით მოუწევს არჩევნების ჩატარება. ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან პრაქტიკულად ვხედავთ მიზანმიმართულ ქმედებებს, რომ სწორედ საარჩევნო სისტემა არ გაუმჯობესდეს, ამის ნაწილი იყო ის პროპორციული ჩაგდებაც და ამის ნაწილი არის შემდეგ ეს განცხადებებიც, რომ მათი სტრატეგია შეიძლება ითქვას, რომ არის გარკვეულწილად დროის გაწელვა და შემდეგ ისეთი ვითარების წინაშე დაყენება ყველა მხარის, რომ უკვე საარჩევნო სისტემის ცვლილება ვერ განხორციელდეს ვერანაირად. და ამის ნაწილია ვფიქრობ, მათ შორის ისეთი განცხადებების სკეთება, რომელიც კიდევ უფრო უარეს ალტერნატივებს წარმოაჩენს. ხო, რომ აი თქვა საერთოდ 2024 წლისთვისაც შერეული სისტემა იყოს, ან რაღაც სრულად მაჟორიტარული და ან რეალურად ისინი ცდილობენ, რომ უფრო უარესი ვერსიის შემოთავაზებით თითქოს უფრო მისაღები გახადონ ასევე მიუღებელი ვერსია, რომელიც იქნება თქვა შერეული სისტემის რაღაცა 150-ზე თუ სხვა გადანაწილება. მართული გუნდის წარმომადგენლები ულტიმატუმის ენით ოპოზიციას ესაუბრებიან იმ დროს, როდესაც ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები ჯერ კიდევ არ დასრულებულა. სწორედ ახლა ელოდებიან ოპოზიციის წარმომადგენლები მორიგი მეხუთე რაუნდის ჩანიშვნას და როგორც ოპოზიციაში ამბობენ, განსაკუთრებით ამ დროს ამ ვითარებაში ხელისუფლების მხრიდან ასეთი ტიპის განცხადებები არის საგანგაშო და საერთაშორისო საზოგადოებისთვისაც ყურად საღები. ეს რუსლან ჯაბანიშვილი იყო. ოცნების ულტიმატუმის მიუხედავად ოპოზიცია გეგმებს არ ცვლის და საპროტესტო აქციებს ისევ ანონსებს. იმ ფონზე, როცა მხარეები დიალოგის რეჟიმში არიან და კიდევ ერთი მეხუთე რაუნდისთვის ემზადებიან, იუსტიციის მინისტრი ოპოზიციას ულტიმატუმით მიმართავს და ამბობს, რომ თუ ოპოზიცია არ დათანხმდება მართული გუნდის შეთავაზებულ საარჩევნო სისტემას, მოუწევთ პროპორციული საარჩევნო სისტემის გამოგლოვება. იუსტიციის ეს ტონი ოპოზიციაში არ გაკვირვებიათ. პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ივანიშვილის ოცნებას თავიდანვე ქონდა გადაწყვეტილი, რომ საარჩევნო სისტემას არ შეცვლიდა და ხელისუფლების უზურპაციას ისევ არსებული სისტემით შეეცდებოდა. დისკრედიტირებული თეატროლოგიანის ზიზღნარები განცხადება არის მხოლოდ ერთი შინაარსის, რომ ეს არის ის, რომ ბიძინა ივანიშვილი პრაქტიკულად არაპირებს დათმობას და იგი არის საერთაშორისო იზოლაციაში და დაკარგული აქვს ყოველგვარი კავშირი საქართველოს მოქალაქეებთან. ორი განვითარება შეიძლება ქონდეს ამ მოვლენას. პირველი, რომ ივანიშვილი, ესე იგი, დათმობს ძალაუფლებას და ეს იქნება მშვიდობიანი გადაცემა ხელისუფლების და ძალაუფლების. მეორე, ეს იქნება ძალიან მძიმე სცენარი თვითონ ბიძინა ივანიშვილისთვის და იგი გაიმეორებს ნამდვილად იმ დიქტატორების და იმ კორუმპირებული ადამიანების ბედს, რომლებიც უკვე აღმოჩნდნენ სამწუხაროდ სანქციების ქვეშ. რას წვალობს ეს ივანიშვილის უწიგნური კლოუნი, მე ვერ ხვდები. უკვე უარია, რა თქმა უნდა, კაი ხანია მაგ წინადადებაზე.
ეს აგრძელებს რომ თუ იტყვიან რა ეჭიდება იმედს რომ შეიძლება დავთანხმდეთ 150 წიანდაბაზე ამ უწიგნურ კლონმა უკვე უნდა იცოდეს პასუხი ოპოზიციამ გასცა პასუხი მაშინვე რომ ეს აბსოლუტურად მიუღებელია და არა ჩვენი ხუშტურის გამო არამედ მარტივი რამის გამო რაც საზოგადოებას ესმის ნებისმიერი სისტემა სადაც შეგიძლია მესამედზე ნაკლებიც ანუ სამი კაციდან ერთი რო გაძლევს ხმას ან ნაკლები ანუ 10-დან 3-ზე ნაკლები ისე მოიპო უმრავლესობა საზოგადოებისთვის მიუღებელია დღეს და ხვალაც ამიტომ გამოიგულოს რაც უნდა ის თეატროლოგიანი გამოირჩევა თავისი ყელმოღერებული და ესეთი არაადეკვატური განცხადებებით, მაგრამ მე რა მინდა იცით თქვა რომ 2020 წლის ოქტომბერში საპარლამენტო არჩევნები რო ჩატარდება, აი მამლის ყივილამდე სამჯერ კი არა 30-ჯერ უარყოფს ივანიშვილსაც და ქართულ ოცნებასაც პირველი თეატროლოგიანი. ამაში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული. შეეხება მის განცხადებას სერიოზულად არც კი უნდა მივიღოთ მისი ეს გამონათქვამები. მამა ანდრია სარია საპატრიარქოს წინააღმდეგ მდელსახურის საპატრიარქოს სამდინოს წევრებს ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლაში ადანაშაულებს და კონკრეტულ ფაქტებს ასაჯაროებს. რა ფაქტებზეა საუბარი? გიგლა თუმანიშვილი გვეტყვის გიგლა გისმენთ. დიახეთი ჩვენ ცოტა ხნის წინ რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრეთ მღვდელმონაზონ ანდრია სარიას და მან შეიძლება ითქვას რომ საკმაოდ სკანდალური განცხადებები გააკეთა მთავარი არხის მაყურებლისთვის. ის პირველ რიგში ხმამაღად და დაუფარავად ამბობს უკვე მას შემდეგ რაც დაადო სასჯელი საპატრიარქომ რომ ის ამბობს და აცხადებს რომ საპატრიარქოში არსებობს ჯგუფი მათ შორის სამდინოს წევრები და მას პირდაპირ არ დაუსახელებიათ შორენა თეთრუაშვილი თუმცა დაადასტურა ეს ინფორმაცია რომლებიც ბოლომდე სწირავენ პატრიარქს და ისინი ცდილობენ რომ ეკლესია იმდენად ძლიერ და რთულ ჩიხში შეიყვანონ რომ მდგომარეობა იყოს გამოუვალი. სწორედ ამასთან დაკავშირებით აკეთებდა აქცენტებს მღვდელმონაზონი ანდრია სარია ჩვენთან საუბარში და შეიძლება ითქვას რომ ის ამბობს რომ გარკვეულ პირებს მათ შორის დაასახელა მეუფე შიო უწმინდავენ გზას იმისთვის რომ ის გახდეს უფრო მეტად მაღალი იერარქიის სასულიერო პირი. სრულად სწირავენ მას და ფაქტობრივად თუ რაიმე თუ აქამდე საზოგადოებას ქონდა ხედვა, რომ ეს ადამიანი რაც პოზიტიურს წარმოადგენს, სრულად მის ავტორიტეტს ამ გარეგნულ დონეზეც კი ანადგურებენ და მე ვფიქრობ ეს არის გზის მოწმენდა ვიღაცაებისთვის და ამ შემთხვევაში მოსალყრედ შიო იწოდება. ეს არ არის მთლიანად ინტერვიუს ვრცელი ნაწილი, ჩვენ მოგასმენთ მხოლოდ მცირე ნაწილი ამ საკმაოდ სკანდალური ინტერვიუსი, უფრო ვრცლად შემოგთავაზებს 9 საათზე. თუმცა დღეს მამა ანდრია სარიამ ისაუბრა ასევე იმ წერილზე, რომელთაც მიმართა საპატრიარქოს გასული წლის 18 დეკემბერს და ითხოვდა, რომ საჯაროდ მომხდარიყო იმ პრობლემებზე საუბარი, რომელზეც საუბრობდა მეუფე პეტრე და თავად მღვდელმონაზონი ანდრია სარია. მე ახლა წაგიკითხავთ ამ წერილის სრულ შინაარს, იმისთვის რომ მაყურებელმა კარგად გაიგოს, რაზე იყო საუბარი. ვინაიდან მოვიდა გაფრთხილება იმისათვის, ვინაიდან მომეცა გაფრთხილება იმისთვის, რომ შემდგომში არ გახდეს აუცილებელი ეკლესიაში მიმდინარე მძიმე და მოუგვარებელი პრობლემების გამო საჯარო სივრცის გამოყენება, საყოველთაო განხილვა. მიზანშეწონილად მიმაჩნია აღსრულდეს 2018 წლის სინოდის განჩინება, რომელიც თანახმადაც წიენდის ხდომის სამივე ინსტანციის დასრულების შემდეგ უნდა შექმნილიყო სინოდალური კომისია, რომელიც რჯულის კანონის მიხედვით შეისწავლიდა ამ საქმეში არსებულ დარღვევებს. ვინაიდან მიტროპოლიტ პეტრე ცაავას მიერ ჯერ სინოდის ხდომაზე და შემდეგ საჯაროდ გაჟღერებული პრობლემა პირდაპირ კავშირშია წიენდის საქმის ერთ-ერთ გამომწვევ მიზეზებთან და მსჯავრდებულ დეკანოს გიორგი მამალაძესთან, რაც აშკარად წარმოადგენს მრავალი კლირიკოსის და თითქმის მთელი საზოგადოების თუ ქართული ერის ინტერესის საგანს. ჩვენი საზრით გამოსავალი მდგომარეობს შემდეგში. ამ საკითხზე გამოცხადდეს მონიტორინგი, შეწყდეს მიტროპოლიტ პეტრეს მიმართ ცილისწამებლური ბინძური კამპანია სასულიერო და საერო პირთაგან. საქმის გამოკვლევა და განხილვა გაგრძელდეს შიდა საეკლესიო ფორმატში, რათა ეკლესიამ თავიდან აიცილოს შემდგომში მოსალოდნელი დაბრკოლებები და კრიზისი, ხოლო საზოგადოება კი დარწმუნდეს იმაში, რომ ეკლესიაში ჯერ კიდევ არსებობს რესურსი პრობლემების შიდა წიაღში მოგვარებისა და დასრულდეს ფიქრი გარედან ცვლილებების იძულების. ასევე მოგახსენებთ, რომ მიტროპოლიტ პეტრე ცაავას მიერ შექმნილი კომისია, რომელიც ითვალისწინებს 1977 წლიდან საეკლესიო დარღვევების შესწავლის და შუალედური ანგარიშის წარდგენას საზოგადოებისთვის, დღემდე აგრძელებს აქტიურ მუშაობას, მაგრამ მონიტორინგის შემთხვევაში დავემორჩილებით კომისიის დადგენილებას, რათა მაქსიმალურად შეუწყოთ ხელი არსებული შფოთის განმუხტვას.
უნდა ვაღიაროთ, რომ ამ ჩიხური მდგომარეობიდან გამოსავალი კანონიკური სამართლის ნორმებით დიალოგშია, რაც დაშვებული შეცდომების გამოსწორების, მართლმადიდებლური სარწმუნოების გამტკიცების, ერის გაჯანსაღებისა და გაძლიერებული ეკლესიის გარშემო მთლიანობის წინაპირობა იქნება. პატივისცემით მღვდელმონაზონი ანდრია. ეს არის ის წელწერილი შინაარსი, რომელთაც მიმართა 18 დეკემბერს მღვდელმონაზონმა ანდრიამ, თუმცა უნდა ითქვას, რომ მიუხედავად აი ამ უწყინარი წერილისა, საპატრიარქომ უარი ითქვა ამ წერილის ჩაბარებაზე. სამდივნომ არ გაატარა ის რეგისტრაცია და შესაბამისად მღვდელმსახურის მოთხოვნაზე, რომ დაწყებულიყო შიდა წრეებში და არ მომხდარიყო გარეთ გამოტანა ბევრი პრობლემისა ეკლესიის გარეთ, უარი თქვა საპატრიარქომ. სწორედ ამასთან დაკავშირებითაც საუბრობს მღვდელმონაზონი ანდრია სარია ჩვენს ინტერვიუში, რომელსაც შემოგთავაზებთ 9 საათზე, საკმაოდ საინტერესო და სკანდალური ინტერვიუ გამოვიდა. გიგლა თუმანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი საზოგადოებას და პოლიტიკურ სპექტრს მოუწოდებს დაივიწყონ ყველა წყენა და კონსოლიდაციას თხოვს. გიორგი მარგველაშვილი ამერიკელი კონგრესმენების გზავნილს გამოეხმაურა და ამბობს, რომ არასდროს არ ყოფილა საქართველოს ისტორიაში ასეთი მწვავე კრიტიკა პარტნიორების მხრიდან და თუ ქართულ საზოგადოებას ამაზე ადეკვატური რეაგირება არ ექნება, ქვეყანა დაკარგავს იმ მონაპოვარს, რომლისთვისაც ბოლო 30 წელია იბრძვის. ძალიან ნათელი არის ამ გზავნილების სიმძაფრე. ასეთი მძაფრი გზავნილები მე უბრალოდ არ მახსოვს. არ მახსოვს მათ შორის იმიტომ, რომ როდესაც მოდიოდა კრიტიკა დასავლეთიდან, ნებისმიერი ხელისუფლების დროს იქ ისხდნენ პოლიტიკოსები, რომლებსაც ესმოდათ რა სიმძიმის არის ასეთი შენი პარტნიორისგან ასეთი მძიმე შეფასება. აუცილებელია კონსოლიდირება ყველა იმ ძალის, ვისაც მიაჩნია, რომ საქართველოს მომავალი არ არის რუსეთში, არ არის ავტორიტარიზმში და არ არის წარსულში დაბრუნებაში, კონსოლიდირება ძალიან აქტიური მუშაობა და გადარჩენა საქართველოს პროდასავლური დემოკრატიული არჩევანის. ჩვენ არ ვიწამეთ და არ მივეცით აქტიურად მთელი ჩვენი ახალგაზრდობა და 30 წელი არ გავიარეთ ესეთი რთული იმისთვის, რომ უცებ ყველაფერზე უარი ვთქვათ და ჩავყარდეთ უკან რუსულ ორბიტას. საქართველოს ყავს ჩამორჩენილი და ოროსანი ხელისუფლება. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ამერიკიდან გამოგზავნილ უმწვავეს წერილებში ხაზგასმითაა ნათქვამი, რომ ქართულ ოცნებას სტრატეგიული პარტნიორი რუსეთის მთავარ დასაყრდენად მოიაზრებს. პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები არ გამორიცხავენ, რომ შეერთებული შტატების კონგრესმა ღია გზავნილების შემდეგ რეზოლუცია მიიღოს. წერილი შეიცავს არაერთ ძალიან უხეშ ფაქტობრივ უზუსტობას. მას შემდეგ, რაც ჩავარდა კანონპროექტი პროპორციული არჩევნების თაობაზე, არც ერთხელ არ მოხდარა არაპროპორციული ძალის გამოყენება. რაც შეეხება 20 ივნისის მოვლენებს, თქვენ გახსოვთ, რომ ეს იყო არა მშვიდობიანი პროტესტი, არამედ ეს იყო ხელისუფლების გადატრიალების ცდილობა, რაც მოგვიანებით აღიარებით ჩვენებით დაადასტურეს ჯერნიკა მელიამ, შემდეგ მიხეილ სააკაშვილმა. საქმე გვაქვს ველურებთან, აი ასეთი შთაბეჭდილებაა, რომ უცებ იყო ნორმალური ქვეყანა და აიწყვიტა რაღაცა და წავიდა სხვა მიმართულებით. მე ამას უმახსენდება ერთი ძველი ანეკდოტი, ქართველი სტუდენტი რომ ამბობს, რომ გუშინო ჰაიდეგერი გავიარეთო, გუშინო ფიხტეო, ხვალო ახლა გვექნება ჰეგელზე ლაპარაკნა, გული მაინც ჭიდაობისკენ მიმიწევს, აი დაახლოებით ეგეთი ამბავი, რომ ქართულ ოცნებას ასავლიან, ახსენებენ, რომ საქართველოს აქ დამსახურებები, რომ ჩვენ თქვა ნატოსთან თანამშრომლობაში რო გვაქვს ასოცირების ხელშეკრულება, რო გვაქვს ვიზომი მოსვლა და სხვა და რომ ყველაფერი ეს არის იმიტომ, რომ ჩვენ მივდივართ სწორი მიმართულებით დემოკრატიის ხაზი. ესეთი სამარცხვინო, ესეთი ოროსანი, ესეთი ჩაჭმილი და ჩარჩენილი და ჩამორჩენილი ლიდერი, როგორც ახლა ჩვენ მყავს, თან არაფორმალური საქართველოს მეზობელ ქვეყნებს არ აყავთ. წარმოუდგენელი ასეთი ქაჯი ხელისუფლებაში მოყვანილი, ასეთი პრეზიდენტი, ასეთი პარლამენტის თავმჯდომარე, ასეთი პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე. ქართული ოცნება მოგვდა გასაგებია, მაგრამ მთავარი არის ახლა სწორად გავაცვლოთ. ჩვენ გვჭირდება დასავლური ინვესტიციები ჩვენი ქვეყნის გასავითარებლად, სამუშაო ადგილების შესაქმნელად და ეკონომიკის გასაზრდელად. ამერიკელი ანალიტიკოსები, ისევე როგორც კონგრესის წევრები, პირდაპირ აცხადებენ, რომ ეკონომიკურ განვითარებას და ინვესტიციების მოზიდვას ხელს უშლის ივანიშვილის პოლიტიკა და შესაბამისად ივანიშვილი არის პირადად პასუხისმგებელი იმაზე, რომ დღეს საქართველოში
ნებისმიერი მოქალაქე არის ბევრად უფრო მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაში, ვიდრე იყო რამდენიმე წლის წინ. ამიტომ ივანიშვილის ხელისუფლების შეცვლა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი კეთილდღეობის გასამყარებლად ქვეყანაში. ქართული ოცნების და ხელისუფლების სახში გაშვება უკვე გახდა ამოცანა, რომელიც უშუალოდ ეხება თითოეულ ადამიანს არაპოლიტიკური გემოვნების გამო, არამედ იმის გამო, უნდათ თუ არა მათ იცხოვრონ ნორმალურ, განვითარებულ დასავლური ორიენტაციის ქვეყანაში მომავალში. თუ ყველაფერი უნდა გადავაყოლოთ ერთი ადამიანის და ერთი პოლიტიკური გუნდის ამბიციას, თუ ქართული ოცნება არ გაითვალისწინებს, თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში ვაშინგტონიდან მიღებულ გაფრთხილებებს შესაძლოა უმწვავესი გზავნილები მალე სენატიდან, სახელმწიფო დეპარტამენტიდან და ვიცე-პრეზიდენტისგანაც მიიღოს. ასეთია ექსპერტების პროგნოზი. ისინი არ გამორიცხავენ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ამერიკული და ევროპული მხარდაჭერა დაკარგოს, რადგან კონგრესმენების წერილი დასტურდება, როგორი კრიტიკულია დასავლეთის შეფასებები საქართველოში არსებულ მმართველობის სისტემაზე. ესეთი წერილი მე 30 წელია თითქმის საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობა მაქვს, ჩვენს პარტნიორებთან ურთიერთობა მაქვს, მე ესეთი რამ არ მინახავს. ანაკლიის კონსორციუმის დამფუძნებლების მიმართ დაწყებული სისხლის სამართლის წარმოებამ ხელი შეუშალა ამერიკული ინვესტიციების განხორციელებას ამ პორტის განვითარებისთვის. ეს რას ნიშნავს ჩვეულებრივ ადამიანურ ენაზე? ეს ნიშნავს, რომ თუ ქვეყანაში არ გვექნება დემოკრატია, თუ ამ ქვეყნის მიმართ ნდობა არ იქნება, მაშინ შესაბამისად არ იქნება ინვესტიციები, მაგრამ არავინ არ დააბანდებს ფულს ქვეყანაში, სადაც იციან, რომ სასამართლო პოლიტიკურია, ხელისუფლება პოლიტიკურ ოპონენტებს დევნის, ხელისუფლება უბრალოდ დიდარ ადამიანებს დევნის, უკვე არა უბრალოდ პოლიტიკურ ოპონენტებს, იმდენად შეშინებულია. თუ კი აქამდე ჩვენ ხშირად გვინახავს ტალღები პოლიტიკური ოპონენტების დევნის, ეხლა უბრალოდ დიდარ ადამიანებსაც ერჩის ბიძინა ივანიშვილი გასაგები მიზეზების გამო. ამიტომ ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდება ჩვენი მოსახლეობა, 20-20 არის შანსი. მე არ ვიცი რამდენად სერიოზულად უყურებს ხელისუფლება, მაგრამ თუ შევხედავთ დინამიკაში ამ განცხადებებს, ყოველი მომდევნო განცხადება უფრო მკვეთრი ხდება და უფრო მეტ კონკრეტიკას შეიცავს. მე ვფიქრობ, რომ არჩევნების მოახლოვებასთან ერთად ამ განცხადებების პათოსი და ვთქვათ კრიტიკა ასევე გაიზრდება კიდევ, თუ ხელისუფლება რეალურ რეფორმებს გაატარებს, მათ შორის საარჩევნო კანონმდებლობასთან დაკავშირებით, საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, ცხადია ეს შეუწყობს ხელს ნდობის აღდგენას, ეს შეუწყობს პოლიტიკური პროცესების პარლამენტში გადატანას და არა ქუჩაში, ასე რომ ახლა ჯერი ხელისუფლებაზეა. არის ძალიან ყურადსაღები საკითხი, რადგანაც შეერთებული შტატები არის საქართველოს მთავარი საერთაშორისო პარტნიორი, საერთაშორისო მხარდაჭერის თვალსაზრისით შეერთებული შტატები არის ყველაზე უმნიშვნელოვანესი პარტნიორი და ჩვენი მთავარი, როგორც აღნიშნე, მთავარი პარტნიორის რეკომენდაციები, მათი შენიშვნები და მათი შეშფოთება იმ საკითხებზე, რომელიც ეხება საქართველოში არსებულ პოლიტიკას, ნამდვილად მნიშვნელოვანი არის და ვფიქრობ, რომ ჩვენი ხელისუფლება კარგად გააცნობიერებს თუ რას წარმოადგენს ეს წერილი. ქვეყნის პოლიტიკის გამო განგაშია ამერიკულ პრესაშიც განუკითხაობა, რომელიც საქართველოში სუფევს, ბადებს ერჩს, რომ მომავალი არჩევნები შესაძლოა კორუმპირებული იყოს. გავლენიანი ამერიკული გამოცემა Washington Free Beacon-ი ამერიკელი კონგრესმენების მიერ საქართველოს პრემიერ-მინისტრისთვის გაგზავნილ წერილ სტატიას უძღვნის. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი და კონგრესი მმართველი რეჟიმისაგან დაშინების კამპანიის შეჩერებას მოითხოვენ ან ახალი ამერიკული სანქციებით იმუქრებიან. სტატიაში წერია, რომ ქართული ოცნების მთავრობა მილიარდერი ბიძინა ივანიშვილის მეთაურობით ქუჩაში გამოსული აქციის მონაწილეები ძალის გამოყენები დაარბია, პროამერიკელი ოპოზიციის წევრებს კი მიზანმიმართულად დევნის. სტატიის ავტორი წერს, რომ საქართველოს ეკონომიკა არსებული განუკითხაობის გამო ზიანდება, რაც რეგიონში ვლადიმერ პუტინის გავლენებს აძლიერებს. ნატოს ჭირდება ისეთი მოკავშირე, როგორიც საქართველოა. დავოში მიმდინარე 2020 წლის ეკონომიკური ფორუმის საპანელო განხილვაზე თურქეთს საგარეო საქმეთა მინისტრი საქართველოს ალიანსში გაწევრიანების გეგმას შეეხო. მელუთ ჩავუშოღლუმ ნატოს გენერალურ მდივან იენს სტოლტენბერგთან დისკუსიისას განაცხადა, რომ დღემდე ვერ გაუგია, რატომ არ არის საქართველო ალიანსის წევრი, როდესაც ამის აუცილებლობა არსებობს. მე არ მესმის თუ რატომ არ მოვიწვიეთ საქართველო ან რატომ არ გავააქტიურეთ სამოქმედო გეგმა, რათა საქართველო ალიანსის წევრი ქვეყანა გამხდარიყო. ჩვენ გვაკრიტიკებენ იმისთვის, რომ რუსეთთან უკეთესი ურთიერთობები გვაქვს ვიდრე მეზობლებთან. თუმცა, მიუხედავად ამისა, ჩვენ დასავლელი პარტნიორები საქართველოს ალიანსში არ იწვევენ.
რათა რუსეთთან პროვოცირება აიცილონ. ჩვენ ვჭირდებით საქართველოს და ჩვენ გვჭირდება ისეთი მოკავშირე, როგორიც საქართველოა. თურქეთს სჯერა, რომ ალიანსს გაფართოება სჭირდება. საქართველო ნატოს წევრი უნდა გახდეს. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ქართულ ოსური მხარე კრიზისული მდგომარეობის გაუარესებაში ადანაშაულებს. სერგეი ლავროვის თქმით, სოფელ წნელიში საქართველოს ხელისუფლების მიერ პოლიციის საგუშაგოს მშენებლობა მხარებს შორის არსებული დაძაბული ურთიერთობების გაუარესებას გამოიწვევს, თუმცა არც ოსური მხარის რეაქცია იყო მართებული საზღვრის ჩაკეტვასთან დაკავშირებით. კრემლის წარმომადგენელმა მხარეებს ვითარების განმუხტვისა და დაძაბული ფონის შექმნისაგან თავის შეკავება ურჩია. აგვისტოში საზღვრის ჩაკეტვას ერთი ადამიანი შეეწირა, რომელსაც ოსურმა მხარებ თბილისში სამკურნალო წასვლაზე უარი უთხრა. და გრიპის ვირუსის კიდევ ერთი მსხვერპლი სამეგრელოში ვირუსით 22 წლის გოგო დაიღუპა. მისი მდგომარეობა მოულოდნელად დამძიმდა, რის გამოც ექიმებმა გადარჩენა ვერ შეძლეს. ორი შვილის დედა თავდაპირველად ზუგდიდის საავადმყოფოში გადაიყვანეს, ამის შემდეგ მისი მდგომარეობა დამძიმდა და საჭირო გახდა ჰოსპიტალიზაცია. ოჯახის თხოვნით გოგონა თბილისში გადმოყავდათ, რა დროსაც ის გზაში გარდაიცვალა. ზუსტი პასუხი, რა ტიპის ვირუსი გახდა გარდაცვალების მიზეზი უცნობია. ახლობლების ინფორმაციით ექიმები დაინტერესდნენ, ჰქონდა თუ არა ახალგაზრდა გოგოს რაიმე სახის შეხება ჩინეთის მოქალაქეებთან ან ჩინურ მაღაზიებთან. იმათმა ვერ იცნესო ქონია ფილტრების ანთება თქვენთან სოფელშიო ქათმები გეყოლებათო ისაო საქონელი ღორი რაღაც მე უთხარი ქათმები გამიწყდა კარგ ახნის წინ მეთქი და მე არ ამყავს მეთქი ერთი ძროხა მყავს მეთქი ვირუსია ანუ ვირუსი რატო არის ამაზე საუბარი რა მნიშვნელობა აქვს მეთქი ვირუსთან აგვაქვს რაღაცა საქმე და მე უთხარი სავირუსოდ მე არაფერი არ ამყავს მეთქი ჯერ ერთი და მეორე თქვა კიდევ მეთქი რომ მე თვითონ მითხრა ვინმე იყო თქვენთან ან საზღვარგარეთიდან შემოსულიო ან ჩინელების მაღაზიები არისო ყველგანო ვინმესთან კონტაქტი ურთიერთობა ხო არ ქონიათო მე უთხარი არც არავინ არ არის აქ ახლომახლოში არ არის მაღაზიები ვირუსზე ჰქონდათ ეჭვი და ამიტომ იყო ამის ლაპარაკი ავადმყოფთან აღებულია ცხვირხახიდან ნაცხი ვირუსის იდენტიფიკაციის მიზნით თუმცა ახ არ კეთდება ეს ვირუსი ადრე კეთდებოდა კეთდება ვირუსის იდენტიფიკაცია, თუმცა არა ყველა პაციენტს, ვინაიდან აბსოლუტურად არ ცვლის მკურნალობის ტაქტიკას. გარდაცვალება როდის გაიგე? გარდაცვალება მე პირადად გავიგე დღეს. დავიხო თუ არა დაგვიანებული მომართვიანობა ამ შემთხვევაში? რამდენადაც ვიცი, ავადმყოფს მქონდა ერთკვირიანი ანამნეზი სიმპტომო კომპლექსის. ზუგდიდის რეფერალურ ჰოსპიტალიდან ვირუსული პნევმონიით პაციენტი შემოვიდა ჩვენს კლინიკაში აპარატური მხარდაჭერით, დაიწყო რადგან იყო ვირუსის საუბარი, ანტივირუსული თერაპია, ანტივირუსული კურნალობა, ანტიბიოტიკოთერაპია, რა თქმა უნდა, სრული სპექტრით. პაციენტი 22 წლამდე იმყოფებოდა ჩვენს კლინიკაში, უკიდურესი მძიმე მდგომარეობით და პაციენტი პატონების მოთხოვნის დაჟინებით გადაყვანილი იქნა თბილისის ჰოსპიტალში. რაზომებს მიიღებს ქვეყანა კორონავირუსის პრევენციის კუთხით და არსებობს თუ არა ვირუსის გავრცელების საფრთხე. ამ საკითხზე დღეს ჯანდაცვის სამინისტროში შეხვედრა გაიმართა. ქვეყანა საინფორმაციო კამპანიის წარმოებს და ფლაიერების დამზადებას გეგმავს, რომელიც საზღვარზე განთავსდება. ჯანდაცვის სამინისტროში და დაავადებათა კონტროლის ცენტრში აცხადებენ, რომ ამ დროისთვის საქართველოში ვირუსის გავრცელების საფრთხე არ არსებობს, თუმცა სიმპტომების შემთხვევაში თბილისში, ბათუმში, ქუთაისსა და ზუგდიდში ინფექციური საავადმყოფოები პაციენტების მისაღებად მოემზადებიან. კორონავირუსის ძირითადი სიმპტომები ხველა, სუნთქვის გაძნელება და მაღალი ტემპერატურა. ჯერჯერობით საბოლოო გადაწყვეტილება ახალ სამოქმედო ეტაპებზე მიღებული არ არის, ანუ ვაგრძელებთ მუშაობას ჩვეულებრივ რეჟიმში, მდგომარეობა საყურადღებოა, თუმცა არა საგანგაშო. ამდენად ჩვენ დღეს აქცენტს ვაკეთებთ საინფორმაციო კამპანიის გაძლიერებაზე, როგორც მოგზაურებისთვის, ასევე ქვეყანაში შემოსული პირებისთვის. საქართველოს საზღვრებზე, როგორც სახმელეთო, ისე საჰაერო საზღვრებზე დაიდგმება ბანერები. ვეცდებით, რომ ის იყოს სამ ენაზე, ქართულ, ინგლისურ და ჩინურ ენაზე. უხანის ქალაქიდან და შესაბამისი პროვინციიდან ჩამოსული ადამიანები, ჩინელები თუ სხვა ეროვნების წარმომადგენლებს მიეცემათ ინფორმაცია, რომ თუ აქვთ ეს ჩამოთვლილი იქნება რა სიმპტომები, ვის უნდა მიმართონ, სად უნდა დარეკონ და ასე შემდეგ.
კომიტეტმა ჩინეთისა და სხვა ქვეყნების მთავრობის მიერ მოწოდებული ინფორმაცია მოისმინა, სადაც ვირუსი დაფიქსირდა. ამ დროისთვის ჩინეთის მთავრობაც სწავლობს კონკრეტულ დეტალებს, რის გამოც დასკვნების გამოტანა ამ ეტაპზე შეუძლებელია. კომიტეტი დღეს კიდევ ერთხელ გამართავს კონკრეტულ დისკუსიას, რის შემდეგაც კონკრეტული დასკვნები გვექნება. ამ ეტაპზე საუკეთესო რეკომენდაცია ქვეყნებში მონიტორინგის ჩატარება იმისთვის, რომ სამედიცინო დაწესებულებები მზად იყვნენ ვირუსთან გასამკლავებლად, რაც მედიკოსების მომზადებასა და ლაბორატორიების რაოდენობის გაზრდას გულისხმობს. კორონავირუსმა წარსულში სერიოზული პრობლემები შექმნა, რაც პოტენციურად დიდ საფრთხეს წარმოადგენს. ჩვენ მუდმივ მონიტორინგს ვატარებთ და ამ ეტაპზე 400-მდე შემთხვევას სწავლობთ, სადაც 100 განსაკუთრებით მძიმე შემთხვევა, ასევე არის ფატალური შედეგები. ამიტომ მნიშვნელოვანია მოგზაურობის დროს მაქსიმალური კონტროლი დაწესდეს საზღვრებზე. ჩინეთის სახელმწიფო სამედიცინო ცენტრი ვირუსის გავრცელების ერთ-ერთ მიზეზად ქვეწარმავლებს ასახელებს. მედიკოსების განცხადებით, ბაზარში, სადაც ვირუსი კორონას პირველი შემთხვევა დაფიქსირდა, ადამიანები ჩინური კრეიტით და ჩინური კობრით ვაჭრობდნენ. ამ ეტაპზე კარანტინში 570-ზე მეტი ადამიანი იმყოფება ვირუსით ინფიცირების გავრცელების მაღალი რისკის გამო. ვუჰანის პროვინციის მთავრობამ რეგიონიდან ადამიანების გასვლა აკრძალა. ჩაკეტილია ყველა გასასვლელი, მაგისტრალები, შეჩერებულია სარკინიგზო და ავიამიმოსვლები. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციაში სპეციალური კომისიის მიერ ჩანიშნულია საგანგებოს ხდომა. ჩინეთის ცენტრალური მთავრობის მიერ განსაკუთრებული კონტროლი აეროპორტებში, მგზავრებს ქვეყნიდან თვითმფრინავში ამოწმებენ. ბოლო მონაცემებით ვირუსით 17 ადამიანი გარდაიცვალა. ჩვენ გამოწვევებით სავსე რეგიონში ვიმყოფები და როდესაც რუკაზე ამ სამეზობლოს შეხედავთ, ამაში თავადაც დარწმუნდებით. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა დავოში მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ერთ-ერთ შეხვედრაზე განაცხადა. გიორგი გახარიას თქმით, საქართველოს 20% რუსეთის მიერ არის ოკუპირებული და ეს არის ჩვენი მოქალაქეების წინაშე მდგარი ყოველდღიური გამოწვევა. ევროპასა და საქართველოს შორის სამომავლო ურთიერთობებზე საუბრისას პრემიერმა ყურადღება გაამახვილა იმ როლზე, რომლის შესრულება საქართველოს უსაფრთხოების კუთხით შეუძლია. გამოწვევებით სავსე რეგიონში ვართ და როდესაც ამ სამეზობლოს შეხედავთ რუკაზე, თავადაც დარწმუნდებით ამაში. აქტუალურია ოკუპაციის საკითხი. კარგად გვახსოვს, რომ ჩვენი ქვეყნის 20% რუსეთის მიერ არის ოკუპირებული. ეს არის ჩვენი მოქალაქეების წინაშე მდგარი ყოველდღიური გამოწვევა. ყველასთვის ცნობილია, რომ საქართველოს მთავრობამ მხოლოდ მშვიდობიანი გზით კონფლიქტის გადაჭრაზე იკისრა ვალდებულება. ეს პირობა მივეცით ჩვენს მეგობრებს. როდესაც საუბარი გვაქვს არსებულ სიტუაციაში მოქმედებაზე, სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავება, ჩვენ მეგობრებთან, შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან ერთადერთი გზაა იმისთვის, რომ გადავრჩეთ ამ გამოწვევებით სავსე რეგიონში. პოლიციელების ფოტოებს, რომლებაც მთავარი არხის მეწილეს გიორგი რურუას იარაღი ჩაუდეს, თბილისის ქუჩებში გამოფენენ. მე ჩავუდე იარაღი. ამ შინაარსის პლაკატები დღეს რუსთაველის გამზირზე გამოჩნდა. სამოქალაქო აქტივისტები ფიქრობენ, რომ უკანონო დავალებების შემსრულებელი პოლიციელების ლუსტრაცია და მათი ვინაობის გასაჯაროება ერთადერთი საშუალებაა, რომ საზოგადოებამ აიძულოს სამართალდამცველები არ შეასრულონ უკანონო ბრძანებები. ბიზნა ივანიშვილმა და მისმა გარემოცვამ ჩათვალა, რომ საჭირო იყო მისი განეიტრალება და რუსულ მილიციურ სტილში ამ ადამიანების გამოყენებით, რომელთა პლაკატებსაც ჩვენ დღეს გავაკრავთ, ჩაუდეს მას იარაღი, სრულიად უტიფრად, ყოველგვარი ნივთიერი მტკიცებულების გარეშე არის ეს ადამიანი დაჭერილი და საქმე როცა ტარდება ხოლმე სასამართლო პროცესები, ეს ნათლად ჩანს ხოლმე, რომ არავითარი ნივთიერი მტკიცებულება მათ არ გააჩნიათ, არც ყვალი არის იარაღის ნაპოვნი და არც ასე შემდგომ. და ეს ადამიანები, რომელთა პლაკატებსაც გავაკრავთ, არიან ამ სისტემის, ასე ვთქვათ, მონები, გვინდა საზოგადოებას ნათლად დავანახოთ და გავაცნოთ ის ჯიბის პოლიციელები და ამ სისტემის უსიტყვო შემსრულებლები, რომლებმაც გააყალბეს და პოლიტიკური კუთხით წაიყვანეს ის პროცესი, რაც გიორგი რურუას დაკავება იყო. ხელისუფლებას არ აწყობს და ეშინია იმ ადამიანების, რომლებიც საკუთარ პროტესტს ღიად გამოხატავენ. როგორც ვიცით, გიორგი რურუა არის მთავარი არხის ერთ-ერთი დამფუძნებელი. აქედან გამომდინარე, ის არის ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმარი.
ბაკის პარკში სასტუმრო ბუდაპეშტი არ აშენდება. მერია ტიფლის დეველოპმენტს ხისტი განცხადებით პასუხობს და ამბობს, რომ მშენებლობის ნებართვას ინვესტორი კომპანია ვერ მიიღებს და ვერაფერს ვერ ააშენებს. ვიცე-მერი კომპანიის სიცრუეში ადანაშაულებს და ვახტანგ ხმალაძის თქმით, კომპანიას რამდენიმე ტერიტორია შესთავაზეს, თუმცა უარი განაცხადეს. ტიფლის დეველოპმენტი კი საარბიტრაჟო დავას იწყებს და იმ ზარალის ანაზღაურებას ითხოვს, რომელიც კომპანია მერიის შეუსრულებელი დაპირების გამო მიიღო. კომპანიაში აცხადებენ, რომ მშენებლობას უახლოეს პერიოდში დაიწყებენ. დღეს გაირკვა, რომ 2013 წელს გაცემული მშენებლობის ნებართვას ვადა გაუვიდა, თუმცა არსებობს ზონალური საბჭოს გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც მერიას არ აქვს უფლება დასაბუთების შემთხვევაში კომპანიას მშენებლობის ნებართვა არ მისცეს. გავიდა თვეები და გავიდა წელიწადზე მეტი, არაფერი კონკრეტული მათი მხრიდან შემოთავაზებული არ იყო. ერთადერთი რაც მათ შემოგთავაზეს ონკოლოგიური სამატყოფოს გვერდით რაღაცა მიწის ნაკვეთი, რომელსაც ჩვენ ვერაფერში ვერ გამოვიყენებდით. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მხრიდან იყო საუბარი, რომ მზად ვართ გავცვალოთ ნებისმიერ სახელმწიფო ქონებაში, რომელიც სახელმწიფოს აქვს გამოტანილი აუქციონზე და თუ ის ქონება, რომელიც მათ აქვს გამოტანილი აუქციონზე, აუქციონზე ჩავარდა მაგალითად ქონებები და არ გაიყიდა პირობითად გეუბნებით და ჩვენი ქონება იყო უფრო ნაკლები ღირებულების, მზად ვართ, რომ დავამატოთ თანხა, თუ რომელიმე შეეცდება და ესე ღიად განაცხადებენ და შეგუშლიან ხელს მშენებლობაში, კანონით დაარღვევენ, ეს ყველაფერი იქნება ჩვენი მხრიდან კიდევ ერთი დოკუმენტები და გამოყენებული საერთაშორისო არბიტრაჟში, სადაც ჩვენ ზარალის ზიანზე ძალიან დიდ თანხას შევედავებით სახელმწიფოს. ბაკის პარკის ტერიტორიაზე ის მშენებლობას მაგრამ თუნდაც იქ არ მოხდება. მიუხედავად იმისა, რომ ესეთი განცხადება გაკეთდა და მათ ესეთ კამპანიურად გადაწყვიტეს ახლა რომ დაიწყონ ისევ სამართლებრივი პროცესები იმისთვის რომ ნებართვა მიიღონ, ბაკის პარკის ტერიტორიაზე ეგენ სასტუმრო მშენებლობის ნებართვას ვერ მიიღებენ, ვერაფერს ვერ ააშენებენ. კიდევ ერთი წელი რომ გაგრძელდეს ჩვენი მოლაპარაკებები და კიდევ რომ ვერ შევთანხმდეთ, მაინც ვერაფერს ვერ ააშენებენ და ჩემი აზრით ეს არის ყველაზე მთავარი და მეორე ხარისხოვანია ის მე ან თქვათ მუნიციპალიტეტი და ეს კომპანია როგორ დავლაგდებით ერთმანეთში დავლაგდებით რამენაირად. უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი არ გამორიცხავს, რომ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე შალვა თადუმაძე გახდეს. მზია თოდუა ყოფილი გენერალური პროკურორის პიროვნულ და პროფესიულ თვისებებზე საუბრობს და ამბობს, რომ მოსამართლეობის კანდიდატებიდან შალვა თადუმაძე საუკეთესოა. იმ მოკლე დროში რაც ჩვენ გვქონდა ახლა ურთიერთობა ბატონ შალვას ვახასიათებთ საუკეთესო პროფესიონალად და ყველაზე მთავარი რაც თავმჯდომარეს უნდა გქონდეს ეს არის რომ მას შეუძლია ურთიერთობა დაამყაროს არის ძალიან გაწონასწორებული და თავისი საქმის კარგი მცოდნე. შეიძლება ის გახდეს თავმჯდომარე? არ შეიძლება. მე არ გამგონია. ორხევში 76 საბავშვო ბაღის აღსაწყდელთა მშობლები პროტესტს განაგრძობენ. ისინი სასწავლო პროცესის დაუყოვნებლივ აღდგენას ითხოვენ. დღის მეორე ნახევარში მათ კახეთის გზატკეცილი გადაკეტეს და ტრანსპორტის გადაადგილების საშუალებას არ აძლევდნენ. აქციის მონაწილეები კერძო ინტერესებზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ ყველაფერი ხელოვნურად არის შექმნილი. მშობლებთან შესახვედრად ბაგა-ბაღების სააგენტოს ხელმძღვანელი მივიდა, რომელმაც ბრალდებები უარყო. ინო რა შევე მითხარი? რა შევდა გამოდიეთ ყვარელში ბაგა-ბაღებს ერთი კვირაა ხორცი არ მიეწოდებათ. ამის მიზეზი ხორცს პროდუქტების შესაძენად გამოცხადებული ტენდერის ჩავარდნა გახდა. ბაგა-ბაღების გაერთიანებამ ერთ-ერთ პრეტენდენტს დისკვალიფიკაცია იმ მიზეზით მიანიჭა, რომ მან დოკუმენტაცია ვერ წარადგინა. თუმცა გამარჯვებულად მოგვიანებით მერიის აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის მეუღლე ვასილ სადავენკო დასახელდა. ტენდერის ჩავარდნის გამო საბავშვო ბაღებში მენიუს ცვლილება მოხდა. ამის შესახებ კი არც მშობლები გაუფრთხილებიათ. პირველი დღე არის ერთი ქათმის ხორცი და ერთი მიირთვეს ეს ქათმის სუპი? არა, ქათმის სუპი არ მიირთმევია. და ვერც გუბთა ვერ მოახერხეს. გუბთა ვერ მოახერხეს. მენიუში გვიწერია, მაგრამ ტენდერი არ იყო, ნუ ტენდერითაც ხარდება და ფაქტიურად არ შემოსულა ხორცი, სუპი გაკეთდა და მეორეც მივეცეთ. გარდა ქათმის ხორცის დანარჩენი ინგრედიენტები, ყველაფერი ღაღვი, რაც არის, ყველაფერი მიდის. ხორცის გარდა ჩვეულებრივ წვნიანი ვეგეტარიანული სუპი იყო. მიბრძანდით გაერთიანებაში
საგანძილებაში. დღეს შევთავაზეთ არაჩვეულებრივ სადელებას. წვნიანი, დილით იყო არაკენი პური, პავიდლოთი გამზადებული, მე წვნიანი მეორე თავი იყო მოშიშული ბერმიშელი საღამოზე ძის პაპამა ყველაფერი არის. მაგრამ არა ხორციანი კერძი. დღეს არ იყო ხორცი, რა მოხდა, ვერ გავიგე. შერჩევა შეფასების ეტაპზე ვართ ამ მეორე პრეტენდენტთან. ეს პროცესი დასრულდება მომავალი კვირის ორშაბათს და შემოვა შესაბამისად ხორციც და ქათმის ფილეც. იმდროინდელ წარმოებს ყველას აქვს უფლება, იურიდიული უფლება აქვს, რომ მიიღოს ნებისმიერ ტენდერში მიიღოს მონაწილეობა, თუ არის ამით დაინტერესებული. აბსოლუტურად არაფერ შუაში არ არის აუდიტის სამსახურის მეუღლეობა. საპროტესტო გამოსვლების მთავარ ეპიცენტრის ადგილას პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე სარემონტო სამუშაოები უწყოთ რეჟიმში მიმდინარეობს. ფილები თითქმის მთლიანად აყრილია. რუსთაველის გამზირზე მთავრობის მიერ დამონტაჟებულ მწვანე ღობესთან გავლა უკვე შეუძლებელია. სარემონტო სამუშაოები საპროტესტო წარწერების ფონზე მიმდინარეობს. როგორც გაირკვა კონტრაქტორ კომპანია სულ რაღაც გუშინაცნობეს იმის თაობაზე, რომ მათ უნდა დაეწყოთ საქმიანობა, ეს ნამდვილად არ ჯდება არანაირ ლოგიკაში. მე ვფიქრობ, რომ ეს არის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა, იმიტომ რომ მოქალაქეებს უნდა შეეძლოთ თავისუფლად თავიანთი აზრის გამოხატვა, პროტესტის გამოხატვა და ამ მხრივ ეს წარმოადგენს შეზღუდვას ამ უფლებისა, იმიტომ რომ აუცილებელია იმისა, რომ შემოღობილიყო ეს ტერიტორია არ არსებობდა. ეს უფრო უკავშირდება მათი შეფასების რაღაცებისგან თავის დაცვას და პრევენციას, წინასწარ პრევენციული ღონისძიებების მიღებას, რომ იქ ფართომასშტაბიანი შეკრება არ მოხდეს ადამიანების. ხვალ თუ დაანონსებენ ან ზეეგნ მომდევნო დღეებში ადამიანები რომ იქ იკრიბებიან და ბუნებრივია ეს სივრცე იქნება შეზღუდული, ასეთ შემთხვევაში ეს მცირე რაოდენობის შემთხვევაშიც კი შესაბამისად დააყენებს ღირსშესანიშნავი საკითხს, მათ რუსთაველის გამზირი უნდა გადაკეტონ თუ არ უნდა გადაკეტონ. არ ვიცი რას ემსახურება ხელისუფლების გადაწყვეტილება, თუმცა ამ რეალობის გათვალისწინებით უცნაური გადაწყვეტილებაა ნამდვილად. ქართული ოცნება შესაძლოა კოლექტიურ ორჯონიკიძედ იქცეს. ქართულ ოცნებას და მის მხარდამჭერებს ღია წერილით მიმართავს მამუკა ხაზარაძე. პოლიტიკური მოძრაობის ლიდერი მოუწოდებს ივანიშვილის ხელისუფლებას გაითვალისწინოს ევროპარლამენტარების და ამერიკელი კონგრესმენების გზავნილები, რომელსაც ქართული ოცნების პროპაგანდისტები ცდილობენ მინიმუმამდე დაიყვანონ. აშკარაა, რომ ეს უკვე შეუქცევადი პროცესია, რომ საერთაშორისო საზოგადოების მძაფრი კრიტიკა, უნდობლობა, ნეგატიური დამოკიდებულება, პოლიტიკური კრიზისი გაღრმავდება და დღევანდელი ხელისუფლება ქვეყანას საერთაშორისო იზოლაციაში მოაქცევს. სულ მცირე ხანში შეიძლება დავკარგოთ ის, რასაც 30 წლიანი ბრძოლით, შრომით და გამარჯვებით მივაღწიეთ. თუ ასე გაგრძელდა, თქვენი პარტია სულ მალე შეიძლება კოლექტიურ ორჯონიკიძედ იქცეს, წერს ხაზარაძე ღია წერილში. გიგი უგულავასა და ალექსანდრე გოგოხიას სასამართლო პროცესზე დღეს უგულავას ნათესავი დაიკითხა, მან საკალათბურთო მატჩი გაიხსენა, სადაც ბრალდების მხარის მოწმე გიორგი კაპანაძე და გიგი უგულავა შეხვდნენ ერთმანეთს. პროცესს თავად უგულავა არ დასწრებია, შეგახსენებთ ალექსანდრე გოგოხიასა და გიგი უგულავას ფულის გათეთრებას და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციას ედავებიან. მაშინ როდესაც დაცვის მხარემ უკვე წარმოადგინა ორი პირი, ვინც აბათილებს გიორგი კაპანაძის ჩვენებას და დაცვის მხარე კვლავ წარმოადგენს მტკიცებულებებს, რომელიც გააბათილებს გიორგი კაპანაძის ცრუ ჩვენებას, ამ საქმეზე გონივრულ სამართლიან პირობებში აუცილებლად მისაღები იქნება გამომართლებელი განაჩენი. წარდგენილ ბრალდების ეპიზოდებთან დაკავშირებით აღწევს არანაირი ინფორმაცია არ მიწოდებია სასამართლოსათვის და ადასტურა, რომ ასეთი რამისთვის ასევე არ იყო ცნობილი. მან თქვა ერთადერთი რამ, რომ ის ესწრებოდა საკალათბურთო მატჩს და ადასტურა ასევე, რომ ამ მატჩზე გიორგი უგულავა და გიორგი კაპანაძე ერთად იყვნენ და არ გამორიცხა მათ შორის ისეთი საუბრის წარმართვა, რომელსაც ის ფიზიკურად ვერ მოისმენდა, იმიტომ რომ რეალურად ჩართული იყო საკალათბურთო მატჩში. 31 დეკემბერს დაკავებული სამი სამოქალაქო აქტივისტის საქმეზე სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო. მოსამართლემ ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევად ნოდა რუხაძე და გიორგი შოთაძე არცნო, მესამე აქტივისტი რომეო ფარულავა სტრელმანი ხულიგნობის მუხლით 500 ლარი დააჯარიმა.
მოსამართლეებს სამართლიანი გადაწყვეტილება მიიღო, რადგან როგორც იცით, არ არსებობს ბუნებაში მტკიცებულება, რაც დაამტკიცებს იმ ბრალდებას, რასაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ჩვენ სამოქალაქო აქტივისტებს გვედავებოდა. ეს იყო სამართლიანი გადაწყვეტილება და რაღაცნაირად პრეცედენტი შეიქმნა 31 დეკემბრის დაკავებულების საქმეზე, რომ თურმე მოსამართლეებს ოდნავ მაინც აქვთ შერჩენილი ღირსება. მოსამართლეს არ ქონდა არანაირი მტკიცებულება ჩვენი ჩადენილი ასე ვთქვათ წყალებში დანაშაულისა გნებავთ ერთი მუხლით პოლიციის წინააღმდეგობა გნებავთ მეორე მუხლით ძვირადღირებული ხუნიგლობა მე წავიწყეთ ჩვენ წარავდგინეთ მტკიცე ვიდეო მტკიცებულებები კადრები სადაც ნახავთ ჩანს რომ ჩვენ არანაირ დანაშაულს იმ ღამეს 31 დეკემბერს არ ჩავდივართ უბრალოდ რა მოტივებიც არ უნდა ედოს სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას არის ძალიან მისასალმებელი განსაკუთრებით იმ ნაწილში სადაც სასამართლომ შეწყვიტა სამართალ წარმოება დაკავებული პირების მიმართ სხვა შესაძლებლობა ჩემი აზრით არც არსებობდა იმიტომ რომ არც პოლიციის მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებები და განსაკუთრებით ჩვენი წარმოდგენილი მტკიცებულებები ადასტურებდა იმ ფაქტს რომ ადამიანს არანაირი სამართალ დარღვევა არ ჩაუდგენია გავრილოვის ღამის პატიმრების სასამართლო პროცესზე დღეს ბრალდების მხარის მოწმეები გამოკითხეს. სასამართლოს ჩვენება კიდევ ორმა პოლიციელმა მისცა. პროცესს დაკავებულები არ ესწრებოდნენ. დღეს ცნობილი გახდა, რომ 20 ივნისის საქმეზე დაკავებულმა კახაბერ კუპრეიშვილმა შიმშილობა შეწყვიტა ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო. დაკავებულების ადვოკატები ამბობენ, რომ ბრალდებას არც ერთი მტკიცებულება არ აქვს და მოწმეები დაკავებულების ბრალეულობას ვერ ადასტურებენ. მომდევნო სასამართლოს ხდომა ისევ ბრალდების მხარის მოწმეების დაკითხვით გაგრძელდება. ყველა პროცესი ერთი და იგივე განცდა მაქვს მე ყველას წინააღმდეგ არაფრის მომცემი არ არის ეს პროცესები აი ეს არის ჩვეულებრივად დადგმული სპექტაკლი და ბოლო იციან რა უნდა გააკეთო ჩემი შვილის თუნდაც ბესიკთამლიანის თუნდაც ნებისმიერის განსაზღვრული აქვს უკვე იციან ესენი რისთვის არიან რისთვის ვიტანჯები მე დედა და რისთვის იტანჯება ჩემი შვილი ადვოკატს და კონკრეტების საშუალებას არ აძლევს შეზღუდულია რომ კითხვა დაუსვას მოწმეს რომ რაღაც მომენტები გაარკვიოს და სიმართლე შეიტანოს დაკითხვის ოქში ამას არავინ არ უარყოფდა ის რომ ფარს შეეხო ხელით ის რომ ფარის წართმევას სცადა ეს არ არის დანაშაული და ამისთვის მან ადმინისტრაციული წესით აგო პასუხი. მან ასევე დაადასტურა რომ არ ქონდა არ განუხორციელებელი არანაირი ქმედება პარლამენტში შეჭრის სხვა პოლიციელის ან რომელიმე ადამიანის ან სხვა თანამშრომლის დაზიანების. აღნიშნული პირი საუბრობდა ბესიკთამლიანის ეპიზოდთან დაკავშირებით უშუალოდ მას წართვა დაცვის სპეციალური საშუალება რაც გახლავთ ფარი რაც შემდგომში უკვე აქციის სხვადასხვა მონაწილეებმა გამოიყენეს სხვადასხვა მიზნებისთვის, კერძო თავსაცმლის გამოყენებით. რაც ზოგადად არა მარტო ამ ფარით, არამედ სხვა წართმევის საშუალებით სამართალდამცავებს. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. ნახვამდის.